მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ვიტყოდი ესეთ რამეს, რომ ჩვენ ორსულის გარდაცვალება, რასაც ქვია, და როგორც ჩვენ მედიკები ამას ვეძახით, საქართველოს ჯერ არ დაფიქსირებია. ეს არის მელოგინის შობიარის გარდაცვალება. სხვა არის განსხვავება, უნდა გავაკეთოთ, ორსულის გარდაცვალება, შობიარე და მელოგინე. აქ მე როგორც ვთ დეტალებში არა ვარ გარკვეული ბოლო შემთხვევა რაც იყო, და ყოველში უნდა მოხდეს აუცილებლად დეტალური შესწავლა რა იყო გარდაცვალების მიზეზი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კვლევების მიხედვით და ვიცი რომ კითხავს დასვამთ და ასე გავცემდი ამას პასუხს, ორსულების მიმღებლობა COVID-19-თან დაკავშირებით არ არის მაღალი რისკის. მიმღებლობა ნიშნავს იმის, რომ რისკი ინფიცირების ისეთივია, როგორიც ჩვეულებრივ არა ორსულ ქალებში. მაგრამ ჩატარდა ასეთი კვლევა, 400,000 ადამიანის შესავლილი იქნა და ინტერვენციის, ანუ ინტუბაციის, შემდგომ ექსტრაკორპორალური მემბრანული ოქსიგენაციის, სიკვდილის, ესე იგი, მაღალი რისკი დაფიქსირდა ორსულ ქალებში. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინფიცირება, ანუ მიმღებლობა ორსული ქალის არის მაღალი და ისეთივია, როგორიც არის არაორსულ ქალებში, მაგრამ განვითარების შემთხვევაში, დაინფიცირების შემთხვევაში რისკი გართულებების ძალიან მაღალია. მაღალია ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ეს არ გვაძლევს ჩვენ საფუძველს, იმიტომ რომ წირია ეს კვლევები ჯერჯერობით, მიმდინარეობს სხვადასხვა ქვეყნებში, მოწმდება კიდევ, რა თქმა უნდა, ეს კვლევის შედეგები და აღმოჩნდა, შეიძლება ჩვენ ერთი წლის უკან სხვა მონაცემები ჰქონდა, დღეს უკვე სხვა მონაცემები გვაქვს. ეს შეიძლება შეიცვალოს. აი ისევ კვლევის საშუალებით გეტყვით, რომ 43 შეისწავლეს, 43-დან მხოლოდ 3 ბავშვი აღმოჩნდა დაინფიცირება. არის ასეთი კვლევაც. ამ როგორც ვამბობთ ჩვენ ჯერჯერობით, ლაცენტალურ ბარიერს COVID-19 ვერ გადის, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ გავიდეს რო და დავადგინოთ. რამოდენიმე შემთხვევაში ლაცენტის ქსოვილზე, რა თქმა უნდა, იქნა დაფიქსირებული. ეს იყო რამოდენიმე შემთხვევა. ხოლო ის, რომ ცალსახად ვთქვა ჩვენ, რომ გადის ლაცენტალურ ბარიერს და თანდაყოლილი ინფიცირებით, ამის საფუძველი ჩვენ არ გავაჩნია. ის შემთხვევები, რაც იბადება, ეს არის შემდგომში უკვე დედიდან ბავშვზე გადაცემული ინფექცია. აი, ქვეყანაში ასეთი ძინე კონცეფცია შეგვიძლია პირველ კლინიკების გადატვირთვა და მეორე თქვენი მეტერსონალის გადატვირთვა. პირველი, რაც შემიძლია ვთქვა, ამის მიზეზი და საფუძველი არის ჩვენი დაუდევრობა. ისევ ჩვენი არასწორი საქციელი იმასთან დაკავშირებით, რომ არ ვიცავთ სოციალურ დისტანციას. ეს კარგი გაგებით, ეს სწორად უნდა აღვიქვათ, რა არის დისტანცირება. პირბადის დარება, ხელების ჰიგიენა, ის იქნება მოგზაურობისგან თავის შეკავება, შეკრებებთან თითქოს ვაკეთებთ ამას ჩვენ, თითქოს ვიკეთია პირბადე, მაგრამ ეს არ არის მასობრივი. და რა თქმა უნდა, იმუნიზაცია. რა თქმა უნდა, ვეღარ გაუძლებს მედპერსონალის რესურსი ასეთ ძალიან დიდი რაოდენობით ინფიცირებას. ამიტომ ყველაზე მთავარი არის ის, რომ გაკეთდეს სწორი ტრიაჟი. დღეს ჩვენს კლინიკებში ბევრი წევს სუბუქი ფორმით ინფიცირდა COVID-19 პაციენტები. ასიმპტომური მიმდინარეობითაც. ამიტომ თუ ჩვენ ტრიაჟს სწორად ჩავატარებთ და გამოვყოფთ მაღალი რისკის, დაბალი რისკის ინფიცირებულ პაციენტებს და მივცეთ საშუალებას იმისი, რომ მოთავსდნენ ისინი COVID სასტუმროებში, ბინაზე იყვნენ, კავშირი ჰქონდეთ და ოჯახის ექიმთან, იყო სატელეფონო კომუნიკაციაც, ხელი ხაზი. ეს ყველა ერთობლიობა, ცალ-ცალკე არც ერთი, ყველა ერთობლიობა ჩვენ საშუალებას მოგცევს იმისთვის, რომ არ გადავტვირთოთ ჰოსპიტალური სექტორი. თუმცა რეალურად ეს ხდება, კი ბატონო. ძალიან კარგი კითხვა. მოდით ვთქვათ ასე. მე წეხან თულად არ ვახსენე ტრიაჟი. ტრიაჟი ერთ-ერთი რთული, ანუ რას ნიშნავს? ეს არის მიმართულების მიცემა, ხო? იმ მიმღებ განყოფილებაში. ტრიაჟი თუ სწორად ტარდება, მაშინ სტაციონარის დატვირთვა მიზან დასახულად ხორციელდება. მე როგორც ხედავ დღესდღეობით, რაც არ უნდა გაგვიკრიდეს ჩვენ და არ მინდა ის ჩამიტვალოთ რაღაც პოლიტიკურ და მიკერძოებულ თემაში, საქართველოსი კეთდება იმაზე მეტი, რაც ბევრ გამითარება და მაღალი შემოსავლების ქვეყნებში ვერ კეთდება. და რაშია საქმე? საველე ჰოსპიტალი ეს ფაქტიურად არის
ამ მოწესრიგებული ჯერჯერობით ჩვენ ვატყოთო ქაოტურად არაფერი არ ხდება. კონტროლირებადია სიტუაცია, როგორც დავატება და კონტროლიდან ისე მეტ პერსონალის თვალსაზრისით. თუ ჩვენ უკვე გავხდებით იმის მომსწრე, რომ საველი ჰოსპიტლები დაგჭირდება, ესე იგი უკვე ჩვენ ვეღარ ვლავდებით და ეს არის რგოლიდან ამოვარდა. ამ ეტაპზე არა. ეს შეიძლება გახდეს საჭირო. მე არავარ ახლა როგორც გეხსენება ჯანდაცვის ორგანიზაციის ექსპერტი და არც დავადება და კონტროლის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ეს მათი პრეროგატივაა. მე ჩემს სუბიექტურ აზრს მოგახსენებ. საველო ჰოსპიტალს და ახალ სისტემას აქვს კიდევ თავისი მართვის მენეჯმენტი. და ეს კიდევ ერთობი მეორე, ამ ჯერჯერობით მოწესრიგებო სიტუაციაში ამოვარდნა ფაქტიურად და ძალიან დიდ მოითხოვს რესურს, როგორც ფინანსურს, ისე მედიკოსების თვალსაზრისით და ფაქტიურად უკონტროლო ხდება სისტემა და დააკვირდით საველე ჰოსპიტალები დამატებით პრობლემას შექმნიან თუ არა? რა თქმა უნდა, იმ კუთხით რომ ამას ჭირდება ძალიან დიდი, როგორც და ჯერ არ გაგსაჭიროება. ეს არის მაშინ, როდესაც ისეთი ფორსმაჟორია, რომ შენ ვეღარ აკონტროლებ სიტუაციას და ფაქტიურად გადადიხარ საველე ჰოსპიტლებში, საველე ჰოსპიტლებით უკურდავას. კი, რა თქმა უნდა. მაგასტორეთ აი მაგას ვამბობ, რომ ეს საკმაოდ რთული თემაა. ეს მხოლოდ უნდა გამოიყენოს სახელმწიფო იმ შემთხვევაში, როდესაც სხვა განუსავალს უკვე ვეღარ ხედავს. ეს არის ბოლო ეტაპი. მაგრამ სახელმწიფო ვალდებულია მზად იყოს საველე ჰოსპიტლის განვითარებაში. იმიტომ რომ ეს რთული პროცესია, მაგრამ გარდაუვალი შეიძლება დაგჭირდეს, ამიტომ უნდა იყოს სა. ახლა უნდა საუბრობდეთ, თუ უკვე უნდა ყოფილიყავით მომზადებული. მე ვერ გეტყვით ახლა რა კეთდება ამისთვის ჯანდაცვის ორგანიზაციისგან დაავადებათა კონტროლი რასაკეთებს, მაგრამ მე როგორც მზაობა ვიცი, ამაზე საუბარი ახლა არ დაწყებულა. მესამე ტალღის შემთხვევაშიც იყო საუბარი იმაზე, რომ გაიხსნებოდა ჰოსპიტალები. ეს ჩემი პრეროგატივა ამ წუთში არ არის, მე მხოლოდ სუბიექტურად მოგახსენებ ჩემს აზრს, რომ ეს შეიძლება გახდეს საჭირო, მაგრამ უკიდურეს შემთხვევაში. ო, მოკლედ ორად გავყოთ ეს კითხვა, ხო? პირველი ის, რომ გაზრდილია თუ არა. კი, გაზრდილია. და ასევე მოიმატა ბავშვებში, ახალშობილებში. მიზეზი მე წეხან მოგახსენეთ, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ მუტაცია განიცადა ვენსაკე ვირუსმა და რა თქმა უნდა გაახალგაზრდავდა. აქედან გამომდინარე ეს აუდენობა იზრდება. მაგრამ არ ვამბობ იმას, რომ მხოლოდ მიმღებლობა გაიზარდა ორსულებში. გაიზარდა იმიტომ, რომ მოხდა დაინფიცირება და რისკი ორსულს შემდგომში გართულებების ძალიან დიდი აქვს. რა შეეხება რეკომენდაციას? რეკომენდაციები რაც იყო დარჩა იგივე. მე წეხამ საუბრობდი დისტანციაზე. ეს არის ის, რომ ინფორმირებული უნდა იყოს ყველა ორსული და საერთოდ საზოგადოება. ამაში რა თქმა უნდა მას მედია უნდა გვეხმარებოდეს, რა როგორ აწარმოოს თავის მონიტორინგი. უნდა ფლობდეს და იცოდეს კარგად ის სიმპტომატიკა, რომელიც ახასიათებს თუნდაც ასიმპტომურ COVID ინფექციას და ასევე როდესაც სიმპტომები, ანუ საეჭო შემთხვევაში. ასევე ეს არის ვიზიტები, რომელიც უნდა განახორციელოს ორსულმა. რა თქმა უნდა, შეთანხმები თავის ოჯახის ექიმთან, ცხელ ხასთან და თუ შესაძლებელია, მოხდეს გადადება ამ ვიზიტის ორსულზე მაგსაუბარი, რა თქმა უნდა, უმჯობესი იქნება ექიმთან შეთანხმებით, რომ მას არ კონდეს მაქსიმალური კავშირი. ავიღოთ მაგალითად ბიოფიზიკური პროფილის კვლევა ეხოსკოპიურად. იგი დროს მოითხოვს. დაახლოებით 30 წუთი ჭირდება, რომ შეფასდეს დაღუპვის მდგომარეობა. ამ თუ აუცილებლობას არ წარმოადგენს და ექიმ სწორად აქვს გამოყოფილი მაღალი, დაბალი და საშუალო რისკის ორსულები ანტენატალურ მეთვალყურეობის დროს, რა თქმა უნდა, გაცილებით ავიცილებთ ჩვენ მათ ვიზიტს. ორსულების ასასთან დაკავშირებით მოგახსენეთ, რომ აუცილებელია როგორც ორსული, ისე მეზუზური დედების აღწერა და აქვე მინდა გითხრათ, ისევ კვლევებით გეუბნებით ამას, რომ შეიძლება
როდესღაც გამოჩნდა სკოლა, რომელმაც დაწინააღმდეგო დაამტკიცოს, მაგრამ ჯერჯერობით ნიუ-იორკში ჩატარებული კვლევების საფუძველზე არსეთ ვეზუვის ძედასთან შესავლელი იქნა 82 ახალშობილი 160 162 დედისგან და უკაცრავად 82 ახალშობილი და არცერთან, რომელიც დედის ძით იკვებოდნენ, დედის ძით, არცერთან არ იქნა დაფიქსირებული. ყველა ვაქცინა, რომელიც დღესდღეობით საქართველოში არის, სოფლიოში, არც ეს არ არის განსხვავება, ყველა თავისუფლად შეუძლია მოიყვანონ და მე პირდაპირ მოუწოდებ ყველა ორსულს, ყველა მელოგინეს, მეძუზურ დედას, რომ აცრა უცილებელია და უნდა ჩაიტარო. ერთ ჩაგეკეთებით შეიძლება, ანუ არ აქვს მნიშვნელობა მე რამდენ თვეში იმყოფება. არა. ოსულ შეუძლია ასეთი რეკომენდაცია ჯერ გაცემული არ ყოფილა რომ რომელ ვადაში ჩატარდეს. მე უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით რომ საერთოდ წეხან მინდოდა ამაზე მესაუბრა. მეორე ნახევარში ოსულობის მეორე ნახევარში განვითარების რისკი გართულებების უფრო მეტია. ნაადრევი შობიარობის რისკი იმატებს 8%. ნაადრევი აბორტი გვიანი თუნდაც და ნაადრევი აბორტი ასე ადრეულ ასაკში ოსულობის ნაკლებად ვითარდება ხოლმე, სტატისტიკურად ესეა ცნობილი, მაგრამ გართულებები იწყება უფრო მეორე ნახევარში, თუ ქალი უკვე ინფიცირებული. რატო? ეს არ არის მარტო ორსულ ვირუსთან დაკავშირებული. მეორე ნახევარში ორსულ ქალისთვის გართულებები დამახასიათებელი ორსულობისთვის უფრო მეტ პროცენტში ხდება. და რა თქმა უნდა ეს ხელშეწყობი ფაქტორი ხდება შემდგომში განვითარების, ეს ხდება პნევმონია, დისტრესი თუ ასე შემდეგ. დავიწყოთ უკრიდან, სხვაგვრიდან. ყველაზე მაღალი რისკის ქვეშ შეიძლება აღმოჩნდეს 35 წლის ზემოთ ორსულები. BMI მაგალითად ესე იგი წონის ინდექსის შემთხვევაში თუ მაღალია, ასევე ქრონიკული დაავადებებით, გულის დაავადებებით, დიაბეტით დაავადებული პაციენტების და ორსულების ერთად, ორსულობასთან ერთად, ასეთ შემთხვევაში რისკი იმატებს. მოგეხსენებათ, ფიზიოლოგიურად მეორე ნახევარში, როდესაც ნაყოფი იზრდება, დიაფრაგმის, რა თქმა უნდა, მაღლა დგომა ვითარდება, რაც ფილტვის ექსკურსიას ხელს უშლის. აქედან გამომდინარე, თუ გამემართა პნევმონია, გამოჯანმრთელების და სწორად წარმართვის უფრო ნაკლები შანსია, ვიდრე დაბალ ვადაზე, როდესაც დედას თავისუფლად შეუძლია ესე იგი მქონდეს სასუნთქი სისტემა იმ რეჟიმში, და რეჟიმში უნდა იყოს ფიზიოლოგია. ბატონო, პარტენ, თავი ჰოსპიტალში თუ საჭიროება იყოს საერთოდ, რა ინფორმაცია უნდა აქვს? ეს კითხვა უნდა დაუსვათ ჟანდარმის ორგანიზაციის დამაარსებელს. ესეც უკვე ექსპერტების, სადაც ორგანიზაციის ექსპერტების პროგრამატივა, რომ აქ არ არის მარტო საუბარი რაოდენობაზე, მიუხედავად იმისა, რომ სიკტილის სიკტილიანობის პროცენტა მოიმატა, საკმაოდ არის მომატებული, ის რაოდენობები, რომელიც ესე მესამე ტალღის დროსაც ჩვენ ქონდა. ისევე უმკლავდება დღეს სამედიცინო სექტორი, ჰოსპიტალური სექტორი ამ დაავადებას, როგორც ადრე იყო მესამე ტალღის. ამიტომ ამ დასმულს გაკეთებას თავისი სპეციფიკა აქვს. როდის უნდა გამოიყენოს საველო ჰოსპიტალი? მენეჯმენტი. მენეჯმენტი ხوار შეიძლება რომ ჩვენ საველო ჰოსპიტალები შევქმნათ თქვათ რომ ხსნით და ამას თავის მენეჯმენტი არ ქონდეს. ამაზე რა თქმა უნდა მუშაობენ ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლები, მუშაობს დაავადებათა კონტროლის წარმომადგენლები. რა თქმა უნდა ეს იქნება განხილული, შესწავლილი და მე დარწმუნებული ვარ, ეს პროექტი უკვე იქნება. ამ ისტორიებია, ამ ეტაპზე ვთვლი რომ არა. ჯერჯერობით არა, მაგრამ შეიძლება გახდეს საჭირო. ჯერჯერობით სამედიცინო სექტორი თლიანად უკლავდება. ამ მიუხედავად იმისა, რომ გადატვირთულია ჰოსპიტლები, გადატვირთულია ძალიან დიდი შრომა ჩადეს მედიკოსებმა ამაში, მაინც შეიძლება ვთქვა, რომ ჯერჯერობით სახელმწიფო უკლავდება იმ პრობლემებს, რომელიც აჭერებით არის. რა თქმა უნდა, ექიმების დასახლება.